შორს ცის კამარას მიწიერთაგან ალი ეკიდა მზის ცხელ სხივებში, ცეცხლს ასდიოდა კვამლი ქათ-ქათა გაიხრჩობოდა მაღალ მორევში, რკინის ღრუბლება დამოჭედილი, ცხრა საფეხური ამაღლებულა, მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი დროში ქცეული უკვდავ სხეულად იქ ღმერთი იჯდა, ამაყი ღმერთი და მკაცრი მზერით აჩენდა რისხვას, გოლიათებმა ზურგს მტაცეს, ხელი დამიმიყვანეს დარბაზის მიჯნას, მუხ-ჩამოხრილი ფიცარი ნაგებზე, შიში მახრჩობდა ჩემ თავთა ზედა, მე დედამიწის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან და თითქოს ლოდი ბუნკერზე მეცა. ღვთის ხმა მაღალი ამაყი სირთქვა ირგვლივ დაიძრა, შავფერი ზეცა ირგვლივ დადუმდა, ცა მზე და მიწა ადამიანო სასუფეველში ადრე მომხდართა რომ დარჩე, მარად მე შენი სულის ვხედავ მორევში იმ ბოროტებას, რომელსაც მალავ მოგიახლოვდა ღვთის სამართალი, დასჯა ყოველი სულთა და წმინდა. თქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი, გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. თავი ავწიე და ღმერთი ვნახე. ისე ვადუღდა ძარღვებში სისხლი, უფლი დასველდა ცოდვილი სახე ჩემში გაცოცხლდა მომკვდავის ზიზღი უფალო, ხალხმა დაგარქვა ღმერთი მე ჯოჯოხეთით. მაშინ ებგანა დედამიწაზე რა ვნახე, მეტი სხვა ჯოჯოხეთი არ არის. არა მე ცრემლს და დაღლას ვუძლევდი დიდხანს, მე ვგრძნობდი ტკივილს. ცდიოდა ოფლი, ხელის დაქნება და შენი რისხვა არ მინდა ღმერთო ისედაც ყოფნის. სიმართლე გინდა? აგეროა შენს წინ მუხ ჩამოყრილ ლაპარაკს ვბედავ, გული ჯერ კიდევ სიცოცხლით მეწვის ნახე თვალებზე ცრემლი მაქვს. ხედავ? იცი უფალო რა არის ცრემლი? ვერ მიამსგავსებ შენ შექმნი წვიმას ცრემლისა, როდესაც ებრძვი ცრემლისა, როდესაც გტკივა, მაგრამ არ იცი უფალო რადგან შენს მკაცრ თვალებს და შენს ამაყ სახეს არ მოუხდება ეხლა ცრემლი და დაღლა რომ არ გაფატოს ეს სიამაყე მე გეტყვი მართალს დამსაჯე მერე ადამიანი ამდენს რომ ბედავ, მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ მე დამნაშავე რაში ვარ, ნეტავ თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან, მან კი ცოდები თითო და თითო ჯერ ღმერთო პასუხს მოითხოვ, ვისგან თუ ყველაფერი შექმენი თვითონ ცოდებით არის სამყარო სავსე, რადგან შენ ცოდავ და გმალავთ ვითომ შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავე შენა ხარ თვითონ, ადგა უფალი. დატოვა ტახტი და ისევ შიშმა უეცრად დამჭრა, შენ ხედა ზედა ყველაფრით დაღლილს და თითქოს მონას პასუხი გამცა. ტკივა, რასი იქნება მარად, რადგან ეს არის სამყოფი ხალხის, რადგან ცოცხალი აქციად მკვდარად, რადგან ბრალს მადებთ სანაცვლოდ მადლის. ნახეთ სამყარო, შვიდი და სუფთა, მერე დაგლიჯეთ, დაკოტეთ, ეცით, მტერი ააგდებთ სიმართლის შუქთან, ეხლა იმ მტერში სამართალს ეძებთ? არ იყო ცუდი, არ იყო კარგი, არც განსხვავება არ იყო დროში, მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრა მიწიერ რომ შენ მართალი ხარ, უკვდავი სული აღარ ღომდება ცოცხალი სევდით, მაგრამ ოდესღაც მეც მქონდა გული, ახლა რომელიც ხალხს დაქვს მკერდით, ოდესღაც ასე უცრემლო მშვიდი, დიდხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს და ერთადერთი გავწირე შვილი, ამდენი შვილის გადასარჩენად. გოლიათებზე ზედ იწვა ზეცა. ცეცხლი ეკავათ უფლისებრ ბერებს, მე ცხოვრებაში პირველად შემრცხვა არა, ეს იყო ცხოვრების მერე. თავი დავხარე, დავმალე სახე, ასე უეცრად ჩემ სასჯელს ვიხდი, ასე უფლის წინ სიმართლე ვნახე ჭეშმარიტებას გვიან რომ მიხვდი თუ მეზობელი სახლსა გიშენებს, შენ კი იმ სახლის დაიწყებ მესვას, არ დაბრალო მერე მშენებელს, სახურავიდან წყალი თუ წვეთავს. უფალ შეთხოვეთ რო აძლევს არ წვეთს. შენი სასჯელი მითხარი ღმერთო, თვითონ გავაღებ მაგ რკინის კანებს შავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერფლო ძნელ ტკივილისგან არ მქონდა ფიქრი და გვიან გიხსნი ჩემს ცოდვებს მალულს. მე დამნაშავეებს იმიტომ ვქმნიდი რომ უკვდავებში ვეძებდი მართლებს დედამიწაზე ვეძებდი მართლებს და მოსამართლე არ მყავდა არსად. შენა ხარ ჩემთვის დღეს მოსამართლე და შვილი შენი ყოველი დასჯას..